მიხედვისა, რომ მზადდებოდა საქართველოში შეარაღებული გადატრიალებოდა ვინარის გენერალი გია უჩავანაძე ტრაპაიძე აქციების ორგანიზატორების რეალური გეგმების შესახებ. დავით ქაშიაშვილი კი სასტიკი დანაშაულის დეტალებით შეარაღებული თავდასხმა თუ მანიაკის მსხვერპლი რატომ დაასახიჩლეს 68 წლის ქალი. მორიგი სკანდალი ფეხბურთის სამყაროში რატომ იწყება გამოძიება იოზეფ ბლატერის წინააღმდეგ და რა შეადანაშაულებენ ფიფას პრეზიდენტს, რის მთავარ თემებს კურიერის გუნდი წარმოგიდგენს. Როგორ აფასებს მოსახლეობა ქვეყანაში არსებულ მდგომარეობას და როგორია პოლიტიკური განწყობა? აი რა ის კვლევის შედეგები. გამოცდილება ხალხს, ადამიანების დიდ უმრავლესობას, როგორ ჩანს, რადიკალიზმი გადააბრა. ექვსი მომხიბლავი ქალბატონი მარჯანიშვილის სცენაზე თეატრი პრემიერისთვის ემზადება. ხვდები რა ნიშნავს როგორც დაჯდომა და რა ქეში ვართ ის ჩვენ დასლაპარაკობენ ჩვენ. Я курьерит красавца. Залу Думашултан да Диана Джоджуастан ერთად. Заомшидები საქართველოს შეიარაღებული გადატრიალება მზადდებოდა ფარული ჩანაწერები, რომლებიც და სამართალდამცველებმა გაავრცელეს იმ საიდუმლო შეხვედრებს ასახავს, რომელთა დროსაც დეტალურად იგეგმებოდა, როგორ უნდა დაწებულიყო დედაქალაქში მასობრივი არეულობები. შეხვედრას ხვებთან ერთად ბადრი ბიწაძე, ირაკლი ბათიაშვილი და გადამდგარი გენერალი გია უჩავა ესწრებოდნენ. ამ ჩანაწერებიდან ირკვევა, რომ აქციის მონაწილეები წვრთნებს გადიოდნენ თუ როგორ უნდა გაეწიათ წინააღმდეგ პოლიციისთვის. თამაშის სპეციალური შეერაღებაც ჰქონდათ. ფარებით, ხელჯოხებითა და მოლოტოვის კოქტეილებით აღჭურვილი მომიტინგეების გარდა მზად უნდა ყოფილიყვნენ სხვა დანაყოფებიც, რომლებიც საჭიროების შემთხვევაში უკვე ცეცხლ სასროლი არაღს გამოიყენებდნენ. ვინ მონაწილეობდა რესტორანში შემდგარ საიდუმლო შეხვედრაში და კონკრეტულად რა გეგმები განიხილებოდა ხელისუფლების შესასრულად, ამის შესახებ ნათია ტრაპაიძე. იმპირების გარდა ვისი გვარებს თქვენ ახსენეთ, ბადრი ბიწაძის ორგანიზებულ ვახშამს რესტორან ზღაპარში ესწრებოდნენ შეფიცულთა რაზმების და სახალხო კრების სხვა ლიდერები, თუმცა მათი სახელები და გვარები ამ ეტაპზე უცნობია. რაც შეეხება კონკრეტულ გეგმებს, ამ ფარული მასალიდან ჩანს, რომ მათი ერთადერთი გეგმა იყო ხელისუფლების დაბხობა შეიარაღებული გზით. აქციის დაშლის დროს როგორი იქნებოდა სამართალდამცველების განლაგება სახალხო კრების ორგანიზატორებს მიტინგების დაწყებამდე ქონდათ გათვლილი. შინაგან საქმეთა სამინისტროს გავრცელებულ მასალაში კარგად ისმის, რომ ლიდერებმა ზუსტად იცოდნენ რა დროს უნდა დაიწყოს ძრავა. ამბოხის გეგმას განსაიდუმლოებულ შეხვედრაზე განიხილავდნენ. ბადრი ბიწაძის ორგანიზებული ვახშამი 8 მაისს თბილისთან ახლოს რესტორან ზღაპარში შედგა. ზუსტად რამდენი ადამიანი ესწრებოდა ბიწაძის პოლიტიკურ ვახშამს უცნობია, მაგრამ ცნობილია, რომ ოპოზიციური სუფრა რესტორნის ყველაზე დიდ კუპაში, ჯარგვალში იყო გაშლილი. ფარულ კადრებში ბადრი ბიწაძე ჩანს და ისმის აქციების კიდევ ერთი ლიდერის, ირაკლი ბათიაშვილის ხმაც. აი ამ მასალას ჯერა ირაკლი ბათიაშვილისთვის პირველი არ არის. ის ამის გამო რამდენიმე წლის წინ პატიმრობაში იმყოფებოდა. მაშინ 2006 წელს კოდორის მოვლენების დროს ის ემზარ კვიციანს მოქმედების ყველა დეტალს თბილისიდან უთანხმებდა. შენ გახსოვს რა გითხარი? ბათიაშვილის გარდა ბიწაძის ვახშამს შეფიცულთა რაზმის ერთ-ერთი დამფუძნებელი გიორგი უჩავაც ესწრებოდა. გადამდგარი გენერალი სხვა ლიდერებს არწმუნებდა, რომ შეფიცულთა გარკვეულ რაოდენობას საბრძოლო განაცდილება ექნებოდა. ბიწაძის გათვლა ბათუმზეც ჰქონდა. Я не могу, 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 я не мог
Акциების ორგანიზატორებს გათვლილი ჰქონდათ ისის თუ რა შეიარაღება ექნებოდათ ბურჯანაძე ბიწაძის შეფიცულებს. არეულობის მოსაწყობად არსებობდა სპეციალურად შექმნილი იარაღიც. ამის შესახებ შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ გავრცელებულ კიდევ ერთ ფარულ მასალაში გია უჩავა საუბრობს. თათბირების სახალხო კრების ოფისში 4 აპრილსა და 19 მაისსაა ჩაწერილი. დაწყებამდე ორი დღით ადრე ერთ-ერთ ბოლო შეკრებაზე დაიგეგმა უკვე კონკრეტული პროვოკაციები. ფარული მასალიდან ჩანს, რომ ბურჯანაძეს 25 მაის აქციის რუსთავზე ჩატარების გადაწყვეტილება სპონტანურად არ მეუღია. 19 მაისის თათბირზე შეფიცულები უჩაზისგან 25 მაისის გეგმას ითხოვენ. დაქნა იმ შემთხვევაში, თუ ჯარმა აღლუმის წინა რეპეტიცია ჩაატარა. და ვის მხარეს დადგებოდა ჯარი ამას ნინო ბურჯანაძე და მისი შვილის განიხილავდნენ. აზერ ბიწაძე მიუხედავად იმისა, რომ საქართველოს შეიარაღებულ ძალებს ცუდი სიტყვებით იხსენებს, დარწმუნებულია, რომ წინააღმდეგობას არ გაუწევს. პარულ შეხვედრებში მონაწილე ლიდერებიდან დაკავებული მხოლოდ გია უჩავა. განიხილავდა აქციის ორგანიზატორთა ერთი ნაწილი ძალადობის გამოყენებას პოლიტიკური მიზნების მისაღწევად. მინდა მოგახსოვთ, რომ ჯერჯერობით ამბრალდებით დაკავებული ჩვენ არ უნდა რაკავს, მაგრამ გამოძიება გრძელდება. გამოძიება გრძელდება და არ არის გამორიცხული სახალხო კრების რომელიმე ლიდერის პასუხისმგებლობის საკითხი დადგეს. ფარულ მასალაში ასახული შეხვედრების და გეგმების არსებობას ნინო ბურჯანაძე არც უარყოფს და არც ადასტურებს, თუმცა სახალხო კრების ლიდერი კონკრეტული პასუხების გაცემისგან ხელისუფლებისგან დოკუმენტაციის ჩვენებას ითხოვს. მე ყველა კითხვაზე უფრო დეტალურ პასუხებს გაგცემთ, როდესაც მოვისმენ ხელისუფლების პასუხს. ამ ჩანაწერებს აქვს თუ არა საერთოდ სამართლებრივი წყობა. შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ დღეს გავრცელებულ ფარულ მასალაზე შეფასებები საპარლამენტო უმრავლესობის და ოპოზიციის წევრებს გააკეთეს. პოლიტიკური თვალსაზრისით ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ის ვერსიები, რომელიც განიხილებოდა მისი განხორციელების შემთხვევაში, ნამდვილად ძალიან ძიმე სურათ შექმნიდა ქვეყანაში და აშკარად შექმნიდა საფუძველს სერიოზული სამოქალაქო დაპირისპირებისა, რომლის თავიდან აცილებაც არათუ დაგეგმვა უნდა წარმოადგენდეს ყველა პასუხისმგებლობის მქონე პოლიტიკური ძალის ერთ-ერთ მთავარ ამბიციას. ჩვენ ფლობდით ბეტონობად ინფორმაციას, რომ მზადდებოდა ქვეყანაში ეგრეთ წოდებული რუსული რევოლუცია, მინიმუმ ეს რევოლუცია თუ არ განხორციელდებოდა, მიზანი იყო
провокация весь мучпада. Мне еще везли обидхат, чем же раз гасапутобу дахали Андреевши Дани Нахаус, везли бы его габразе, будут хели супербазы, его оппозиция ши хели супербаса на Мартебаши. Маграм холод, и утеры были Дана Шаулия, его оппозиция ши да его габразе были шли спеханас. Сакмянубас, Андреевич Гамалубаши, был проводит артеркавшую политику, политика страна, конечно, цивилизация с экстремистами, адаминуйте, да, да, сакутари Бухалаке, да, сакутари Сахинцепус, Цинябрус. Типиури, русский спонтурелит, сменталуба, русский сматвис, арархири, були адаминуйте, сруда, адаминуйте, джантелуба, да, матия, стаун, купуля, мицевич, гамуши, ругацина, холода, холопери, холода, и садаминуйте, сменталуба, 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 организибаши, активоби Сахинцепус, Цинябрус, Улица, дагин мощи, организовал мощи, да, свои идеологии, скомидрами, все были много, но надо царь сажусь, там есть пара группы. Синяга сакмета сам министру ампактан да кашу ебли каму дзюба сагзелебс да арэйс каму рыцхули, но мы тэмэ тгэпшики, схва паролу масалэбс гавцалдэс. Сегодня театр пойдет раз гаурцеле были паролы, че на тере бы еще сахеб. Шинага сакмета сам министром гитсотахнисин Руставелис Гамдир загадаге были ахали видео масала гаурцеле кадрепши чанс рогур дайц он модрообе бурджанадзе битсадзес эскортма та рогур дайджа хаутомобили ик хопадамиенев сертерт мадгански тетрифери джипма гадау арада исеган агрзо модрообе. Кидавертим птица были баромелиц гамодзе, безграчния гия учила сагиара бити чуене ба. Целот гадам кари генерали ромелиц дэше пицуля бис лиери амзадаб да акциис мунацили абс гадам цкоте бурзолистуис. Гия учила саму калакоме бис диди гамодзтиле ба, акс шеса зло амитомец, сачо репутацииз генерали амджерет бадри бицадзис банак ши агмачта. Кадам гари генерали гия учила шинаган сакмета сам министрес мир гавцели был видео, агиара баши саху хокра бис лидера бис гег мебс детал урат коба. Опили сам хедро магал чину сами арма ласрум, ман майси сакции бистюс гасам хедро були тачгу пеба чаму агалиба. Актура чаму агалибна, нахабар гасам хедро були организация. Роми шейнаха баши шеддио да пареби, да дроши стареби. Дроши стареби гамангарам для вас хелгетеби. Укое шенгбон периодчи, шерде бабадри бицазгелу, карги икне буда гакете булихо рагаткеби, ромли саслот гамугане булихо маркинис буртулеби, дамкинис буртул шезло, цалем цим медазине бе мегане бина адамьяни схаули сатвис, да агрете, зовшен тхой шелеба адамьян даву булихо гидебац. Да укое акции синадрэпши, шерде ба, молотовис коктейли шекназе. Учава сахал хокребис, лидерептан да ахлой були пирия, из Костовас кучазе организаторептан артат первый лет разгромочный сорет Миздагау Басмуко акции с Миордилас, полиции с Манканазе, активисты Бистау Дасма. Такого были копили генерал-майоры Агиеры без Миоринацилши, Арцимас Малосром, Хелкета Биседа, Молотов из Коктейля Бизгарда, Сахал Хокра без активистов с полиции за Тау Дасма Шемдек, Фетхсас Роли, Ярага Чайрага Були, Дачгу Пеба Бидаех Марабодмен, Чайрага Були экстремисту Дачгу Пебас, Координация с Гауцарда Нину Бурджанадзе, Смилу Гле Бадры Бицадзе. Арсе Огда конкрету Мишенов Бебис Ахрабис Гегмас. Только Магдос и Цамович Расакит Хиро, Сачу Шентхамаши, Мгамухтари Хошечера, Телевизияши, Тасакре Було с территориясе, да, и сада цяки кнеба да гамогане були молоту из коктейля би, мелкане би сада техники засацула, саматал дам цой органу би, рот сам уйдут, нам дана шаули сахсак ветат. Акции с мундебаре, мундебаре рубиз рос, икот ебару, ик мокмед в схода схода джгупе би, ромер сацакт, магатеры дахал газду джгуп, сдава леба, ругая зарсот магазие би дам, да и схват манкане би. Акво, модис информация, про акции из Галета, а решили, что были, да, группа,
მშერდებული საცხოვრი იარაღით, რომელიც საჭიროების შემთხვევაში შემოვა აქციის ტერიტორიაზე და ცეცხლს გაუხსნის სამართალდამცავ ორგანოებს. Но ფაქტიურად უკვე 21 ღამიდან ყველაფერს ხელმძღვანელობს უკვე თავის ხელში ხებს ბატრებიცაც. გადამდგარ გენერალ-მაიორს, რომელიც თბილისში სამოქალაქო ომის დაწყების ერთ-ერთი მთავარი ორგანიზატორი უნდა ყოფილიყო, არეულობებში მონაწილეობის დიდი გამოცდილება აქვს. გიაუჩავა 1996 წლიდან ჯერ საბჭოთა შეიარაღებულ ძალებში, 1991 წელს კი ეროვნული გვარდიის შექმნაში მონაწილეობდა. 1991 წელს თბილისის სამოქალაქო ომის დროს ისვიად გამსახურდიასთან ერთად პარლამენტის ბუნკერში იმყოფებოდა. შემდეგ კი ამბოხებულ თენგიზ კიდოვანს შეუერთდა. უჩევა იყო უსამაზი საბჭოს შენობაში, როდესაც დაიწყო დაპირისპირება შენობიდან რაღაც, მაგრამ ხო გეუბნებით, ძალიან ორ სამ დღეში აღმოჩნდა, რომ აქ თამაშობდა, გადავიდა კიდოვანის, ასე ვთქვათ, რუსეთის მხარეზე. შეიძლება ამ ხალხს მეღალატებიც არ დავარქვათ, ვინაიდან თუ ჩავთვლით, რომ მათი სამშობლო რუსეთია. გეუჩევა თენგიზ კიდოვანთან გაჩერებულად იქხანს. ყოფილი თანამებრძოლი გადამდგარ გენერალს წლების შემდეგ მოსკოვიდან ახასიათებს. გარდა ინტერგენობისა თავისუფლება უკეთებია მაგას თავის ცხოვრება. გეუჩევა თვითონ არის ბინძური ფსიქოლოგიის კლასი, ინტერგენი, ბინძური, ყველაფერს გამკეთებელი, ყველაფერს უკეთებს ზედიკაცი. გეუჩევა სახალხო კრების ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ფიგურა და არსებული ხელისუფლების დამხობაში მთავარი მოქმედი იგი მერი უნდა ყოფილიყო. ეს თემურ შაშიაშვილის ინტერვიუდან აცირკა, რომელიც მან გაზეთ ვერსიას ჯერ კიდევ თებერვალში მისცა. ბათიაშვილი მას კარგად იცნობს და ამ კაცის შერა, მსმენია რომ ეს კაცი სერიოზული პროფესიონალია. მე კი მსმენია რომ მას ბრალს გამსახურდიას ღალაჩისდებენ, რაც შინაგანი ჯარების სარდალი გახდა. მინდა გითხრათ რომ პროფესიონალი ყველა სჭირდება. პროფესიონალი მთავრობის დამხობის საქმეში? რა თქმა უნდა არა, უჩევა ჯარის მშენებლობის საქმეშია პროფესიონალი. კრება ჯარს აშენებს? არა, ისევ ვერ გამიგეთ. ჯარს კი არ აშენებს, ჩვენ კარგი ფიზიკოსიც გვჭირდება, მათემატიკოსიც და სტრატეგიც. სტრატეგიის კარგი ცოდნა უჩევამ 90-იან წლებში საქართველოს ტერიტორიაზე მომხდარ ყველა სამოქალაქო ომში გამოავლინა. გენერალ-მაიორი ამ პერიოდში არსებულ ყველა დაჯგუფებაში იყო. უჩევა განსაკუთრებით აქტიურობდა სამეგრელოს რეგიონში მის სახელს ზუგდიდის კომბინატის სასტუმროს დაწესა და სენაკის გაძარცვას უკავშირებენ. უჩევა არის რუსის არმიის პოლკოვნიკი. ის თავითვე როდესაც გვარდია ეროვნული გვარდია შეიქმნა, მაშინვე შემოაპარეს რუსებმა ჩვენ სიმაში. გახსოვთ მე როგორ დაიშალა, როგორ დაუპირისპირდა კანონიერ ხელისუფლებას, ის თვითონ გვარდია თვითონ პოლიციის ფორმით ჩაცმა არ უნდოდა და რაღაცეები. გახსოვთ, ეს მათი დაზმული სპექტაკლია. ეს ხალხია უბრალოდ დამოკიდება საქართველოს ზესრონზე. გეუჩევა 4 სხვადასხვა დაჯგუფების შემადგენლობაში ირიცხებოდა. კიდევ ერთ სამოქალაქო ომში გადამდგარ გენერალს მონაწილეობა ამჯერად შეფიცულების რაზმთან ერთად მიიღო. კიდევ ერთი ღია რუსული მხარდაჭერა კრემლის ერთ-ერთი მთავარი იდეოლოგი რუსეთის სახელმწიფო საათმოს დეპუტატი სერგეი მარკოვი ჟურნალ თაიმისთვის მიცემულ ინტერვიუში ღია დაცხადებს, როგორ იღებდა პირდაპირ მითითებებს ნობურჯაანზე მოსკოვიდან და როგორ უგეგმავდნენ მას კონკრეტულ ქმედებებს რუსეთის დედაქალაქში. ეს იყო ბურჯანაძის თავგადასავალი, ყველა უბნებოდა რომ ამისთვის ჯერ ყველაფერი მზად არ იყო, მაგრამ მან მაინც გადაწყვიტა და დაიწყო, აცხადებს მაისის აქციების შედეგით უკმაყოფილო მარკოვი. ის არმალავს რომ რუსეთი უკვე დიდი ხანია ცდილობს რეჟიმის შეცვლის მოდელის დანერგვას და ყველა პრორუსული ძალების მხარდაჭერას პოსტსაბჭოთა სივრცეში. და ახლა კიდევ ერთხელ გთავაზობთ იმ კადრებს, რომელიც შინაგან საქმე და სამინისტრომ ცოტა ხნის წინ გაავრცელა, შუდომასალა რუსთაველის გამზირზეა გადაღებული. თქვენ ახლა უყურებთ თუ როგორ დაიწყო მოძრაობა ბიწაძე ბურჯანაძის კორტეჟმა რუსთაველის გამზირზე. ეს კადრები არის შენელებული, თუმცა სინამდვილეში ეს მანქანები ძალიან დიდი სიჩქარით გადაადგილდებოდნენ პროსპექტზე. ეს მანქანები ახლა უხლოდებიან ხალხის მასას, რომელიც რუსთაველზე იმყოფება და მანქანები ძალიან დიდი სისწრაფით შედიან ხალხში. და აი ეს თეთრი ჯიპი, რომელიც ახალგამოჩნდა, იხედავთ, რომ მან გადაიარა მანქანა იწევა ზევით, ანუ გადაუარა ადამიანს, რომელიც იქ იმყოფებოდა, ორჯერ ადის მანქანა ზევით და შემდეგ ისევ განაგრძობს მოძრაობას.
радикализмиса და ექსტრემიზმის მიმართ საკუთარი დამოკიდებულება საქართველოს მოსახლეობამ სოციოლოგიური გამოკითხვაში დააფიქსირა, რომელიც ამერიკული ორგანიზაციის დაკვეთით განხორციელდა. ქვეყანაში არსებული პოლიტიკური, ეკონომიკური და სოციალური მდგომარეობა ამერიკის რესპუბლიკური ინსტიტუტის მიერ ჩატარებულ კვლევაში აისახა. საკუთარი განწყობა ქვეყანაში მიმდინარე პროცესების მიმართ 1500 მა რესპონდენტმა გამოხატა. Упро конкретულად, როგორ აფასებს მოსახლეობა არსებულ მდგომარეობას და როგორი რეიტინგები აქვს პოლიტიკურ ლიდერებს, ამის შესახებ ნინო სამყურაშვილი. Америкис ყველაზე მსხვილმა სოციოლოგიურმა ორგანიზაციამ საქართველოში ბოლო ერთი წლის განმავლობაში არსებული მდგომარეობის შესახებ კვლევები გამოაქვეყნა. გამოკითხვა მაისის დასაწყისშია ჩატარებული დოკუმენტი ქვეყანაში პოლიტიკურ, სოციალურ და ეკონომიკურ სიტუაციასთან ერთად საგარეო პოლიტიკის მიმართ საზოგადოების დამოკიდებულებასაც ასახავს. გამოკითხულთა 78% საქართველოში მიმდინარე პროცესების მიმართ ოპტიმისტური განწყობა აქვს. საზოგადოების ოპტიმიზმის ასეთი დონე ამერიკის შეერთებული შტატების მოსახლეობის დამოკიდებულებას უტოლდება. ევროპაში კი ამხრივ საქართველო ლიდერი ქვეყანაა. ექსპერტები აცხადებენ, რომ პოზიტიური განწყობის მაღალი დონე იმის მაჩვენებელია, რომ საზოგადოება სტაბილურობის მომხრეა. პოზიტივის კი არის მიმართული განწყობა, ეს აიხსნება იმით, რომ ხალხს უნდა სტაბილური და სიმშვიდე ამ ეტაპზე ის უთხრა. ანუ ნაკლებად არის ხალხი მოწოდებული რაღაც არეულობისთვის. ამას მიაჩნევა არეულობა მხოლოდ და მხოლოდ ცუდი შეიძლება მოიტანოს. ამიტომაც უშენიათ რომ იყოს სიმშვიდე და სტაბილურობა რაღაც მოყვება ნიუნია გამოჯობისა ვითარების. საქართველოს მოსახლეობისთვის პროტესტის გამოხატვის მიუღებელი ფორმა დემონსტრაციების გამართვა ნიბერთვის გარეშე, გზების და სარკინისო მაგისტრალების გადაკეტვა, საზოგადოება შენობებისა და საწარმოების ოკუპაციას და აეროპორტების ბლოკირებასაც ეწინააღმდეგება. ქართველი ექსპერტების შეფასებით მოსახლეობის აპათია ხმაურიანი პროტესტების მიმართ მაისის ბოლოს მიმდინარე აქციების მიმართ გამოიკვეთა. მათი თქმით, საზოგადოება რადიკალური ნაბიჯების გადადგმას, ექსტრემიზმს და ძალადობას ეწინააღმდეგება. Майнц арахатанд შეაფასეს ის თუ რამდენად ასე ვთქვათ არ მოსწონდა საზოგადოების რადიკალიზმი შეიძლება ბევრი იყოს უკმაყოფილო რაღაცით მაგრამ ხოშხოში ბოლო წლებმა ხალხს ადამიანების დიდ უმრავლესობას როგორც ჩანს რადიკალიზმი გადააყარა ქუჩების გადაკეთება არეულობის მოსახლეობის ძალიან დიდ ნაწილს აწუხებს ელემენტარულად განს. ნაწილს მაინც სამსახური აქვს, ნაწილი მაინც საჭიროებს უნდა გაიაროს ქალაქებში, ქალაქში ქუჩებში გადაადგილდეს, ამიტომაც მათხელი ეშდება ბუნებრივი ამით და დიდი ნაწილი გრძნობს იმას, რომ არეულობის გადაკეთვას მოყვება ეკონომიკური მდგომარეობის კიდევ უფრო გაუარესება. აი ამით არის გამოწვეული ბუნებრივი საპათია, რომელიც ხალხს გააჩნია პროტესტების მიმართ. საქართველოს წინაშე მდგარი პრობლემებიდან გამოკითხულთა უმრავლესობა პირველ რიგში უმუშევრობას ასახელებს, რასაც ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის საკითხი მოყვება. საზოგადოების მხოლოდ 1% აწუხებს რუსეთის ფედერაციასთან ურთიერთობების აღდგენა. უმეტესობა მიიჩნევს, რომ საქართველოს ყველა ქვეყანასთან კარგი პოლიტიკური ურთიერთობა აქვს, გარდა რუსეთის ფედერაციისა. მოსახლეობა საქართველოს ნომერ პირველ საფრთხეს სწორედ ჩრდილოელ მეზობელს ასახელებს. კვლევის მიხედვით 83% თვლის, რომ რუსეთი საქართველოს პოლიტიკურ და ეკონომიკურ საფრთხეს უქმნის და აგრესია მეზობელი ქვეყნის მხრიდან კვლავ გრძელდება. ქართველი ექსპერტების თქმით, რადიკალური ოპოზიციის წარუმატებლობის ერთ-ერთი ფაქტორი სწორედ ოკუპანტებთან თანამშრომლობაა, რადგან ნებისმიერი შეხვედრა და მოსკოვში ვიზიტი მათ არაპრაგმატულობაზე მიუთითებს. პუტინის რეჟიმთან ნებისმიერი ურთიერთობა რა, ეს არის ნეტამორწმუნეობა რბილად რო ვთქვა. ხოლო თუ მოვლენებს დავარქმევ თავის სახელს, ეს არის უკვე რო არათუ არაპოპულარული, არა გამართლებული. კვლევაში განსაკუთრებული ადგილი პოლიტიკურ პარტიათა რეიტინგს ეთმობა. საზოგადოების უმეტესობა მხარს ერთიან ნაციონალურ მოძრაობას უჭერს. მართველი გუნდის შემდეგ რეიტინგში მეორე და მესამე ადგილებს ქრისტიან დემოკრატები და ლეიბორისტები იყოფენ. დანარჩენ პარტიებს კი მხოლოდ 1% აქვთ. ეს იმას ნიშნავს, რომ ის პოლიტიკა, თანამედროვე პოლიტიკა, რომელსაც ჩვენ ვაწარმოებთ, რომელიც ორიენტირებული პირველ რიგში ჩვენი მოსახლეობის საჭიროების პრობლემატიკის წარმოწევაზე, მათი ამ პრობლემატიკის მოგვარების კონკრეტულ პროგრამებში გადასახვაზე და ამის ყველაფრის პარლამენტში წარმოდგენაზე, არის ყველაზე მეტად მისაღები ჩვენი მოსახლეობისთვის და ამ შემთხვევაში ეს ყველაფერი უკვე გადასახული იმ ხელდაჭერაში, რომელიც ამ რეიტინგებში არის და ჩანს. ობიექტური კვლევა არის, მეორე ვიცით ჩვენ რა გვა გასაკეთებელი, პირველ რიგში ეს არის დავიწყებ ჩვენ უკვე ზაფხულიდან რეგიონალური ორგანიზაციების გაძლიერება და კონდეს პარტიას ძალიან ისეთი ინტენსიური კომუნიკაცია მოსახლეობასთან. ამას გასაკეთებლად ჭირდება მატერიალური რესურსები და ამის ნაკლები ჩვენს პარტიას აქვს.
კვლევის შედეგების მიხედვით ხვალო მარჩევნები ჩატარდეს 5%-იან ბარიერს მხოლოდ რეიტინგების სათავეში მყოფი სამი პარტია გადალახავს. მართველი გუნდი ფიქრობს, რომ რესპუბლიკური ინსტიტუტის კვლევის მიხედვით პოლიტიკური პარტიების მიმართ მხარდამჭერთა რაოდენობა კიდევ უფრო გაიზარდება. თუ რეალურად ვისაუბრებთ იმ ადამიანებზე, ვინც მოდის არჩევნებზე, ეს პროცენტი იქნება გაცილებით უფრო დიდი, თქვენ თვითონი ანგარიშით. თუ 100%-დან 52%-ია ჩვენი მხარდამჭერი, იმ ადამიანებიდან, ვინც მოა არჩევნებზე, ანუ პირობითად 75-70%, ვინც მოა და აპირებს უცხოს პარლამენტზე, შესაბამისად ეს 52% კიდე უფრო გაიზრდება. ჩვენ ეს გვეხმარება იმისთვის, რომ ვიცოდეთ ჩვენი თანამოქალაქეების განწყობა, რა პრობლემების წინაშე დგას, როგორ უყურებთ ჩვენი თანამოქალაქეები ამ მოვლენათა განვითარებას და ყოველთვის გვედის პულსზე ხელი. საერთაშორისო რესპუბლიკური ინსტიტუტის კვლევის მიხედვით ყველა პოლიტიკურ ლიდერთა შორის ბოლო წლების უპირობო ლიდერი მიხეილ სააკაშვილია. პირველ რიგში უნდა აღნიშნოს, რომ პრეზიდენტის მიმართ, პრეზიდენტ სააკაშვილის მიმართ, როგორც ქვეყნის ლიდერის და როგორც პრეზიდენტის მიმართ არის ძალიან მაღალი ნდობა და ასევე მისი საქმიანობის ძალიან მაღალი დაკადებითი შეფასება. მაგრამ ასევე არ არის შემთხვევითი, რომ ყველა სხვა სახელმწიფო ინსტიტუციის მიმართ არის საზოგადოების მხრიდან ძალიან მაღალი ნდობა. ეს ნამდვილად არ არის შემთხვევითი, იმიტომ რომ ამ ნდობას დამსახურება უნდა და ამას აქვს გარკვეული გარემოები. პირველ რიგში ის, რომ ეს ინსტიტუციები ყველა თავისუფალია კორუფციისგან და აფეთქებების ხარისხი სამუშაოს გაწევის დროს არის ძალიან მაღალი და ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყველა ეს ინსტიტუცია თავის ყოველდღიურ საქმიანობაში პასუხობს იმ გამოწვევებს, რაც ქვეყნის წინაშე დგას. ყველაზე მნიშვნელოვანი არის, რომ ქვეყანაში ჩამოყალიბდნენ ნდობა ინსტიტუტების მიმართ და ესეთი ინსტიტუტები, როგორც არის ქართული არმია, ესეთი როგორც არის პოლიცია, ესეთი როგორც არის პრეზიდენტის ინსტიტუტი, ესეთი როგორც არის საქართველოს მთავრობა, პარლამენტი, ამის მიმართ არის ძალიან მაღალი ინსტიტუციური ნდობა. პრეზიდენტს აქვს ძალიან მაღალი საქმიანობის შეფასების რეიტინგი, ერთ-ერთი ყველაზე მაღალი მართლაც და ეს არის ნათელი მანიშნობელი იმისა, უხედავს რომ ბევრი რამე არის გასაკეთებელი, ის მიმართულება, რომელიც ჩვენ გვაქვს არჩეული საზოგადოების მიერ, არის ხარდაჭერა. კვლევის მიხედვით ოპოზიციის ლიდერთა შორის პირველ ადგილზე გიორგი თარგამაძეა. არის კიდევ რამდენიმე მონაცემი. აი რა ის კვლევების მიხედვით გამოკითხულთა 97% აცხადებს, რომ ბოლო ერთი წლის განმავლობაში მათ სასურველი მომსახურების მისაღებად თამის გადახდა არ დაჭირებიათ. კორუფციის არარსებობის მხრივ მსოფლიო მასშტაბით ეს ყველაზე მაღალი მაჩვენებელია. ფინანსური კრიზისის დროს, როგორ აფასებ მიხეილ სააკაშვილისა და მთავრობის მუშაობას? რესპონდენტთა 62% დადებითად აფასებს, ხოლო 8% აფასებს უარყოფითად. რაც შეეხება სხვადასხვა ინსტიტუტების ადმინდობას, აქ სამი ინსტიტუტი ლიდერობს: ეკლესია, პოლიცია და ჯარი. კვლევის მიხედვით ყველა სახელმწიფო უწყების რეიტინგი ბოლო ერთი წლის განმავლობაში არის გაზრდილი. მათ შორის 12% არის გაზრდილი ნდობა განათლების სისტემის მიმართ. ყველაზე არასანთო ინსტიტუტად გამოკითხულთა შეფასებით პროფკავშირები ფასდება. საქართველოში ნატოში გაწევრიანებას კი მხარს 77% უჭერს. შეგახსენებთ, რომ საერთაშორისო რესპუბლიკურმა ინსტიტუტმა კვლევა ჩაატარა მაისის დასაწყისში, გამოკითხულია 18 წლის და მის ზემოთ მყოფი ასაკის ადამიანები. კვლევაში ცნობილება საშუალოდ 2.5%-ია. ეს იყო ნინო სამყურაშვილი ეს კვლევის შედეგებით. და დღის სხვა მთავარი თემები: თბილისში შესაძლოა მანიაკი გამოჩნდა, დღევანდელ თავდასხმას ჯერჯერობით სხვა ახსნა არ აქვს. 78 წლის ქალს თავზე კანი აათალეს და ხელი და ყური მოაჭრეს. პირადი ნივთებიდან არაფერია წაღებული, რაც იმაზე მეტყველებს, რომ თავდასხმა ძარცვის მიზნით არ მომხდარა. სასკვნილო ჭრილობების მიუხედავად ქალბატონი გადარჩა, თუმცა უმძიმე მდგომარეობაში, რეანიმაციაში იმყოფება. ვერაზე მომხდარი სასტიკი დანაშაულის დეტალებს დღეს დავით ქაშიაშვილი არ ყვება. დათო, თუ აქვთ სამართალ დამცველებს რაიმე ინფორმაცია თავდასხმის შესახებ? კოსტავოს ქუჩის თავდასხმა იქვე მაღაზიის სათვალთვალო კამერებმა დააფიქსირეს. სამართალ დამცველებმა ვიდეო ჩანაწერი უკვე ამოიღეს, თუმცა მას საქმის გახსნამდე არ ავრცელებენ. ასევე ცნობილია, რომ შემთხვევა დღის 12 საათზე მოხდა, მაშინ როდესაც კოსტავოს ქუჩაზე მიმდებარე ტერიტორია ხალხით იყო სავსე. სადარბაზო, სადაც თავდასხმა მოხდა, სისხლის გუბეებით ასავსე, კვალი კედლებსაც ატყვია. 78 წლის ლამარა ჯაფარიძე მეზობლებმა ამ ადგილას იპოვეს.
თავს მრავლობით ჭრილობები სახისა და თავის არეში ქონდა მიყენებული. თავდამსხმელმა მას ხელის მტევანი და ყური მოიჭრა. გაქვს მიყენებული განიხ რამდენიმე ჭრილობა თავის არეში, ზურგის არეში, ხელებზე მტევანი მოგლეჯილი იყო, თითები მოგლეჯილი ავატყობს. დასახიჩრებული იყო ძალიან, თავის ტრავმა არის მძიმე. 78 წლის ლამარა ჯაფარიძე ქალაქის პირველ საავადმყოფოს რეანიმაციაში წევს. ის გონზე არ მოსულა. უმძიმეს პაციენტს სავარაუდოდ რთული ქირურგიული ოპერაცია დასჭირდება. თავდასხმამდე ქალი ამ მაღაზიაში პურის საყიდლად იყო შესული. დილით შემოვიდა, იყიდა სამი პური, გავიდა და მას შემდეგ მეზობელი შემოვიდა წივილ-კივილით, ხო ესე ქალებია პადიეში. თავდამსხმელმა სადარბაზოს კარი ჩაკეტა, რადგან ქალს გაქცევის საშუალება არ ქონოდა. ამ შემზარავ ისტორიას თვითმხილველები არ ჰყავს. კოსტავოს ქუჩის ცხოვრებლების ვარაუდით 78 წელს ლამარა ჯაფარიძეს თავს მანიაკი დაესხა. ქალი გაძარცვული არ არის. ეჭვმიტანილი მოხუცის წამების შემდეგ მიიმალა. ყველა იმაშია დადესო, სხვადასხვა უბნებში დადესო, ვიღაცა ესე მე არ ვეცია, აქ ვინ იყო და ვინ დაინახა, ეს არავის არ დაუნახია. არ შეიძლება რომ იმას ნაწყენი არ ყავს არავინ და ვის რა უნდა და გაძარცვის მიზნით არა ქონება მაგას არ ექნებოდა, ფული მაგას არ ექნებოდა და სამკაულები მაგას არ აკეთა. ასაკში კიდე ასაკში ახლა გეუბნები სადღაც 75 წელს გადაცილებულია ხალი. მანიაკი კი ამბობე ახლა ისტორიის მარინა მითხა რომ მილიციონერს უთხია რომ აყოლა რაიონში არის ეს რაცა გადის და აი ესეთ რამეს აკეთებს. ან კაცი შეგა უკეთა რომ ისე დაამახინე კარები მიყურა და ისე კლავდა ამ ქალს. კაცმა ვინ იყო რა ვიცი ვინ იყო. აქ ვიდეო კია გაკეთებული, მაგრამ ვიდეო აქამდეა და ისე კიდე შემოვიდა. წინასწარი მოკლევა კოსტავოს ქუჩაზე უკვე დასრულდა. პოლიცია 40 წლამდე მამაკაც ეძებს. სავარაუდოდ ბოროტმოქმედი თავდასხმისას კოსტავოს ქუჩის სათავო კამერებმა დააფიქსირეს. ყველა ინფორმაციით პირველ კლინიკურ საავადმყოფოდან მიიღეთ ეს ინფორმაცია, რომ იმ დაზიანებების გარდა, რაზეც ჩვენ რეპორტაჟში უკვე მოგიყევით, ქალს დაანტროული აქვს თავის ქალა და მისი მდგომარეობა კრიტიკულია. აქვე მოგახსენებთ, რომ ძალოვანი უწყება ინფორმაციას იმის შესახებ, რომ თითქოს და მსგავსი დანაშაულებები თბილისში კიდევ მოხდა ბოლო პერიოდის განმავლობაში, არ ადასტურებს. ცნობილია, რომ სავარაუდოდ ვერელი მანიაკი 40 წლისაა. ბრაზო მოხდა თავდასხმის შესახებ დავით ქაშიაშვილი საუბრობდა. გასულ კურიერში თქვენ დღეს ნახავთ კიდევ ერთი სკანდალი ფეხბურთის საერთაშორისო ფედერაციაში, რომელიც ფედერაციის წევრების მოსყიდვას უკავშირდება. ფიფას პრეზიდენტის საქმიანობის გამოძიება იწყება. რა შეადანაშაულებენ იოზეფ ბლატერს. უმაღლესი ლიგის საგზურის შემდეგ საქართველოს ეროვნული თასი გაგრა ევროპის ლიგის გათამაშებაში ერთვება, როდის იხილავს ევროპა პირველად კვალიფიკირებული ქართული ქალაქის გუნდს. ექვსი მომხრივი ხალბატონი მარჯანიშვილის სცენაზე თეატრში პრემიერისთვის ემზადებიან. ციელი ბალერინა ექიმი თოქშოუს სამყარო და დიასახლისი, რაც შეიძლება აკეთებდეს 40 გადაცილებული 6 ქალი, რომლებიც სტუმრად მამაკაცებს ეკატეშებიან. როგორ უნდა დავრეკოთ? საქართველოში სატელეფონო ნუმერაცია იცვლება. ივნისის თვეში მოხდება ფიქსირებული მობილური და ფიქსირებული უსადენო ქსელის ცვლილება.